ფიქრობთ, რომ თვით გამოხატვასა და სიძულვის შორის, როდესაც საუბრობთ, არის გარკვეული ზღვარი. როდესაც შენ შეურაცხყოფ ვიღაცას, ეს რაღაც კუთხე დაჟილი უნდა იყოს. ეს რომ ეს კანონპროექტი რომ ამოქმედებულიყო, ჩვენ ვერ ვიხილავთ ვერც საპატრიარქოსთან რაღაც იკაჟიოტაჟს. კრიტიკა ყველა შეუძლია, რომ გარკვეულად რაღაც თავისი კრიტიკული დამოკიდებულება გამოთქვას. მაგრამ როდესაც შეურაცხყოფას აყენებ რელიგიურ გრძნობებს ადამიანებისა, ვფიქრობთ, რომ ეს უნდა იქნას დაჟილი.